მშვიდობის ამ მეგობრებო კიდევ ერთხელ სიამოვნებით მოგესალმებით. ალღიდან FM 102.4 სოფოგოდუაძე ზაზახუცეშვილი ამჯერად ეთერში დაგიბრუნდით რუბრიკით ემიგრანტი და ჩვენ გერმანიაში ვეხმიანებით პოეტ ირმა შიოლაშვილს, რომელიც ჩვენთან უკვე ხაზია Skype-ით. თუმცა ვიდრე მას გავესაუბრებით, უნდა ვუთხრათ ჩვენს მენელს, რატომ ვეხმიანებით და რაზე უნდა ვისაუბროთ. ერთმა საქართველოსო შეყვარებულმა გერმანელმა ბიჭმა სახელად იონას ლიოფლერმა ცოტა ხნის წინ სწორედ ირმას მიწერა, რომ ოქსფორდის ბიბლიოთეკაში აღმოაჩინეს ილია ჭავჭავაძის ერთ-ერთი პირადი წერილი ცნობი ქალბატონისადმი. ვარაუდობენ, რომ ეს უნდა იყოს მარჯორი უორდროპი და ვიდრე ჩვენ ამ დეტალებზე გავესაუბრებით ირმას, გვინდა რომ წავიკითხოთ ეს წერილი, რომელსაც ხელსაწერს ილია ჭავჭავაძე. იგი ასე იწყება: მოწყალეო ხელმწიფე ხვალ, ესე იგი 21 მაისს მე დიდის სიამოვნებით გიახლებთ საუზმისთვის და დანიშნულ საათზე. ძალიან ვწუხვა, რომ კნეინა ოლგას ვერ შეუძლიან თქვენთან ხლება, რადგანაც ცოტად ავად არის. თქვენი ღრმად პატივისმცემელი ილია ჭავჭავაძე, 20 მაისი. აი ესეთია წერილი შინაარსი. აი უკვე დეტალებზე კი გავისაუბროთ, მოდი. ირმასთან, ირმა დილა მშვიდობის. Guten Morgen. მშვიდობის, მოგესალმებით, მიესალმები საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დამიკავშირდით. ძალიან მადლობა გადაცემა. პირიქით, მადლობა თქვენ, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში, ასეთ საინტერესო ფაქტზე უნდა ვისაუბროთ. მოდი, უფრო დაწვრილებით მოგვიყევით ჯერ იონას ლიოფლერის წერილიდან დაწყებული. თავიდან იმით დავიწყებ, რომ მე Facebook-ზე ჩემს ემოციაზე ვისაუბრე. ეს წერილი ლიტერატურათმცოდნეებისთვის და კულტუროლოგებისთვის ცნობილია, არ არის ჩვენი კულტურული სივრცისთვის უცხო. თურმე 20 ტომეულის მე-17 ტომშიც არის გამოქვეყნებული, მაგრამ რისი თქმაც მინდა მე მაგონდა ჩემს ემოციაზე ვისაუბრე Facebook-ზე და დღემდე აქვს 823 გაზიარება. ეხლა დილას ნახე, იმდენად გვიხარია და იმდენად მჭიდრო კავშირი გვაქვს ისევ წასულთან და ილია ჭავჭავაძესთან, ქართველერს. ალბათ ამით დავიწყებდი, ეს იშვიათობაა დღევანდელ საუკუნეში, რაც ქართველებს გვაქვს და შემოგვჭა. რაც შეეხება იონას ლიოფლერს, მე მას დიდი ხანია ვიცნობ. ეს არის ერთ-ერთი ძალიან კარგი გერმანელი ახალგაზრდა, პროფესიით მუსიკოსი, მუსიკის მცოდნე, რომელიც გასული წლის შემოდგომიდან ოქსფორდში ასპირანტურაში სწავლობს და რადგან საქართველო იცოდა, ორჯერ თუ სამჯერ იყო საქართველოში ნამყოფი და ძალიან უყვარდა, დაიწყო თვარსები ოქტომბერში ქართული სწავლა და ერთ ჩვენიერ დღეს, აგერ ორი დღის წინ, მომწერა ქართულად წერილი, რომელიც იყო ძალიან ცოტა შეცდომა. ძალიან გამიხარდა და ამასთან ერთად ასევე თავისი მობილურით გადაღებული ფოტო ილია ჭავჭავაძის ხელნაწერი, თან წერდა, რომ იცი, ჩემი ქართული არ არის იმდენად კარგი, რომ მე გავიგო რა წერია და იქნებ ვიქრა წერილში რა წერია და მე მართლა გავგიჟდი, ასე ილია ჭავჭავაძის ხელმოწერა იყო. ვარაუდობთ, ფაქტია, თვითონაც აღნიშნა, რომ ეს აღმოაჩინა ბოდლაიანის, ეს არის ოქსფორდის უნივერსიტეტის მთავარი ბიბლიოთეკა, ბოდლაიანის ბიბლიოთეკაში, სადაც სხვა წერილებიც არის მარჯორი უორდროპისადმი, ამიტომ 99% წერილი მისდამია მთარგმნელი ქართოლოგი ქალბატონისადმი, რომელმაც ილია ჭავჭავაძის განდეგილი თარგმნა და ასევე სხვა წერილებიც აღმოაჩინა იონასმა, მათ შორის ერთ-ერთი სამგვერდიანი წერილი, სადაც ილია ჭავჭავაძე მადლობას უხდის ქალბატონ უორდროპს იმის შესახებ, რომ მან შესთავაზა ილიას განდეგილის თარგმნა თვითონ ქალბატონმა და ილია დიდ მადლობას ის ამ დაინტერესებისთვის. ირმა, ეს არის ორიგინალი წერილები, ხომ? ორიგინალი წერილები. თუ შეიძლება უკვე ამ ეტაპზე უკვე საუბარი იმაზე, რომ ამ წერილების, ასე ვთქვა, გამოფენა მოხდეს საქართველოში, რაიმე ფორმით, რამდენად რთული ან ადვილი პროცესი შეიძლება იყოს ეს? სახელმწიფო დონეზე თუ იქნება, რა თქმა უნდა, მიმართვა შესაძლებელია ყველაფერი. სხვათაშორის გუშინ და გუშინ წინ უკვე რამდენიმე ჟურნალისტი დამიკავშირდა, ქართული ჟურნალისტები უნდოდათ იონასთან დაკავშირება და უფრო მეტი ის თუნდაც გადაღება. რა თქმა უნდა, ყველაფერი შესაძლებელია. კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, ასევე აღმოაჩინა იონასმა ტელეგრამა დეპეშა, რომელსაც ანასტასია წერეთელი უგზავნის უორდროპს ბუდაპეშტში და ატყობინებს ილიას მკვლელობას. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მე არ მაქვს უფლება ყველაფერი Facebook-ზე დავდო, მაგრამ ეს ყველაფერი ნაკლებად პროფესიულ დონეზე, რა თქმა უნდა. ძალიან ძალიან დიდი გულით გადაიღო
და გამომიქცა. რა კარგია რომ ასეთი გულშემატკივარი ყავს უცხოელი, რაც თავარია საქართველოს იონასის სახით. ჩვენ როგორც ვიცით, იონასი ზაფხულში აპირებს ჩამოსვლას საქართველოში. თქვენც მასთან ერთად იქნებით და იმედი გვაქვს რომ გვეწოვით პიკი საათი სტუდიაში. დაემთხვევა, კი, მე ივლისში ჩამოვდივარ და თვითონ მანაც მომწერა რომ შუქია აფრიდონიძესთან აპირებს ქართულის გაგრძელებას. ამან კიდევ ერთხელ მიჩვენა როგორი დიდი სიამოვნები და სიყვარულით სწავლობს ქართულს, იმიტომ რომ ეს პიკი ქართველოლოგი არ არის. თავისი საკუთარი სურვილით დაიწყო და იმდენხელა სიამოვნებას ანიჭებს ჩვენი ენის სწავლა რომ გაღმავება გადაწყვიტა. და ივლისიდან სექტემბრამდე საქართველოს ყოფნას აპირებს და ენის გახმავთ. რა თქმა უნდა, სიამოვნებით ეწევა ქართულ ეთერს. ძალიან დიდი მადლობა ირმა, რომ ასეთი კარგი ადამიანი გიცნობთ თქვენ და რაც თავარია მოგაწოდოთ ასეთ საინტერესო ინფორმაცია და თქვენ ჩვენ მადლობის მეტი იონასის მიმართ არაფერი გვეთქმის და იმედ დავიტოვოთ რომ მართლაც აი ეს ორიგინალი წერილები რაღაც ფორმით მას ქართული საზოგადოება იხილავს და იონასაც ჩვენ მალე გავიცნობთ უკვე ახლოდან. ირმა ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის, საუკეთესო სურვილები დაგემშვიდობებით და თქვენ შესახებაც უახლოეს მომავალში იმედი მაქვს რომ თქვენ შემოქმედების შესახებაც ბევრ საინტერესო სიახლეს შევიტყობთ. გემშვიდობებით, მადლობა. ვემშვიდობებით ირმა შიოლაშვილს, რომელიც ჩვენთან გახდა Skype-ით ხაზზე და ვესაუბრებოდით მას გერმანიაში. კონკრეტულად კი იონას ლიოფლერის მიერ ოქსფორდის ბიბლიოთეკაში აღმოჩენილი ილია ჭავჭავაძის ერთ-ერთი წერილის შესახებ.